ევროკავშირის ელჩი სახალხო დამცველის არჩევის საკითხზე ხმაურება პოლიტიკური მხარეების ხელს შეუზრუნველყო, რომ ომბუდსმენი დამოუკიდებელი ფიგურა იყოს, განაცხადა პაველ ჰერჩინსკიმ. მისივე თქმით, ინფორმირებულია იმ პროცესებისა და შეხვედრების შესახებ, რომელიც სახალხო დამცველის არჩევის საკითხთან დაკავშირებით მიმდინარეობს. ეს არის 12 რეკომენდაციის ნაწილი და ვიცი რომ პროცესი მიმდინარეობს. გუშინ ჩვენ გვქონდა შეხვედრა, რომელიც ორგანიზებული იყო საქართველოს პარლამენტის სპიკერის მიერ და ჩვენ მოგვაწოდეს უახლესი ინფორმაცია. პროცესი გრძელდება და ეს ქართული მხარეების ხელშია, რათა უზრუნველყონ, რომ ახალი სახალხო დამცველი დამოუკიდებელი ფიგურა იქნება.